ვერაფერი არ მოუყანიათ არ ყოფნით ეგერს. ერთი ხუთი ჩაის პლანტაცია იყო აქ. Სასოფლო სამეურნეო სამუშაოები მიმდინარეობს კარგად. Ამინდის მხრივ ნამდვილად გაგვიმართლა, გაუმართლა ჩვენს ფერმერებს. Თუ შევადარებთ შარშანდელ ამავე დროის მონაცემს, შარშან ამ დროს 200 ჰექტარი იყო სულ დამუშავებული, ამჟამად ჩვენ გვაქვს 3000 ჰექტარი დამუშავებული და სამუშაოები გრძელდება. Ერთადერთი პრობლემა, რაც რჩება და აუცილებლად მოსაგვარებელია, ეს არის სასოფლო სამეურნეო ტექნიკის დამატება, რაზეც რა თქმა უნდა სოფლის მეურნეობის სამინისტრო მუშაობს. Ხობის მუნიციპალიტეტში აქტიურად მიმდინარეობს სასოფლო სამეურნეო სავარგულების დამუშავება. Განსაკუთრებით წელს მინდა გითხრათ, ახალგაზრდებიც არიან ჩამოსული, რომ სასოფლო სამეურნეო სავარგულები დაამუშავონ. Წელს უკვე დაახლოებით ეხლა 3000 ჰექტარამდე არის მოხნული, 810 ჰექტარი არის დათესილი. Pandemiis perioadei, colani da uvrundit ჩვენ რაიონებს, ჩვენი მდგომარეობიდან გამომდინარე და ვცდილობთ რომ ახალგაზრდები ჩავერთოთ სოფლის მეურნეობის დარგებში, ვამუშაოთ მიწები და ეს რაღაც შემოსავალი მივიღოთ. ვაპირებთ სიმინდის მოყვანას, დაფნის, მოცვის პროექტითაც დაინტერესებული ვართ.